რომ 1 მილიონ სამუშაო ადგილს ვინც დაპირდა საქართველოს მოსახლეობას, ეს იყო ნაციონალური მოქალაქეთა კავშირის ის გუნდი, რომელიც შემდგომ ნაციონალურ მოძრაობად იქცა. არის 1 მილიონ სამუშაო ადგილი. მე ვერ ხედავ. ვინც თქვა, რომ სიღარიბეს დავძლებთო, ეს იყო როდესაც მოვიდა ნაციონალური მოძრაობა. დღეს კატასტროფულ მდგომარეობაშია და დატოვეს მათ ეს მდგომარეობაში. მერე თქვენს რომ კორუფციას დავამარცხებთო. მე გითხარით რომ ნაციონალური მოძრაობის ყველა სამხედრო მინისტრი პრაქტიკულად მილიონერი და მილიარდერია ზოგიერთი. ანუ რეალურად დაპირებები მიცეს ბევრი. ერთ-ერთი ჩემი უმნიშვნელოვანესი ფუნქცია იქნება ის რომ გარკვეული ჯგუფები შევქმნა და გავაანალიზოთ ამ დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში ვინ რას პირდებოდა ხალხს. ბატონმა რომან როროამ თქვა გადასარევად ერთი კაცი მეორეს რომ მოატყუებს სისხლის სამართლის პასუხისგებაში აძლევენო. მთელი ხალხი მოატყუა ადამიანმა და იმას საერთოდ პატიობთ ყველაფერსო. ერთ-ერთი ჩემი სერიოზული საფიქრებელია და მუშაობ ადამიანებთან გავაანალიზოთ ის რაც მოხდა და არსებობდეს ის რაც შეიქმნა თავის დროზე ხალხი ასამართლებს ხელისუფლებას. მე არ მომბობ დაჭერის თემის მომხრე არა ვარ, მე არც ომის მომხრე ვარ, მე დიპლომატიის მომხრე ვარ. მე სწორედ იმას ვამბობ რომ წავიკითხე როინ მეტრეველის ეს საქართველოს დიპლომატია, მივხვდი იმით რომ დღეს საქართველოს დიპლომატიით შეუძლია ძალიან ბევრი რამეების გადაწყვეტა, მით უფრო როცა მოვისმინე ამ დღეებში ბატონი პეტრე ჩხეიძის მოხსენება გამოსვლა. ამიტომ ჩემი პრინციპული პოზიციაა რომ აი სწორედ ყველა მაგოს პასუხი თურა დაპირდა ხალხს და როდესაც საქართველოსში შეიქმნება პრეცედენტი იმისა, რომ იტყვი არ შეასრულებ, მერე უკვე არაღარ გირჩევენ ამას, ანამას სახალხო სასამართლო პასუხისგებლობას მოთხოვს ამ იმაზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ხვალზე ისინი ვეღარ მოგვატყუებენ. 90% ისინი იყრიან დღეს კენჩს და ისინი გვახვევენ თავზე რაღაც რაღაცებს, რომლებსაც ხალხი მოატყუეს. მადლობთ ბატონ თემურას, ხო არ გსურთ?